საუბრუნდით ვაქვართ და ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია მელომანებისთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც უყვარს ბეთჰარტის შემოქმედება. 30 ნოემბერს არის დაგეგმილი მისი კონცერტი თბილისში და ბევრი დრო რომ აღარ დავკარგო, წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. Alter Vision ჯგუფის წარმომადგენლები სოფო ებრალიძე და დათო ცინცაძე, რადიო შოკოლადის პროგრამირების დირექტორი, მუსიკოსი დათო ჟორჟოლაძე, ჟორა და ნინა სუბლატი, ჩვენი სიამაყე ნინა მომღერალი არიან ჩვენთან დღეს სტუმრად. Да, оздачи филармонияში დაიგეგმა ბეთჰარტის კონცერტი. დაიმართება ბეთჰარტის კონცერტი და ისეთი აჟიოტაჟი გამოიწვია, რომ 11 დღეში ბილეთები დაიყიდა მთლიანად. ეხლა არის ცოტა ხო რაღაც ონლაინ. ეხლა დავამატეთ გუშინ, ანუ ეს საორკესტრო ორმო რაც არსებობს სცენის წინ, იქ დავამატეთ 80 სკამი. და იყიდება ის ბილეთებიც ფილარმონიაში. ანუ ბეთჰარტის გამო ორმოშიც ვარდებით. ვარდებით, კი. მაგრამ მაგარი ადგილია. მაგრამ მაგარი ადგილია. პირველი ადგილი, ანუ ვინც პირველ რიგში იყიდა, მეორე იმას არაფერი არ ეცლება, იმიტომ რომ ეს არის -1 და -2 განლაგება. ხო, მაგრამ დავარდებ ჩვენი. ძალიან კარგი ახოსაფა. ძალიან კარგი ადგილია. აი ძალიან კარგი. საცეკვაო უკეთესი ზოგადად. ვისაც სურს კონცერტზე მოხვედრა, ალბათ მაინც ელის რაღაცა იმ ძალიან ცნობილ სიმღერებს, რომელიც აქვს ამ მომღერალს. ხო, როგორი პროგრამაა, ასე ვთქვათ, რა პროგრამით ჩამოდის? გვაქვს წესარი მოლაპარაკება არ არის რამაზე რაღაცა რამდენ საათიანი პროგრამა. ძირითადად საათნახევრიანი პროგრამაა და ძირითადად არის ეს ბოლო ტურში, რასაც ასრულებს ხოლმე და იქ ხან ხვდება ეს ჰიტები, ხან არ ხვდება. როცა კანისონელია მე გზელდება ხოლმე მაინც. ზოგადად ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს ამ მომღერლის შესახებ, როგორი არის მისი ადგილი, ასე ვთქვათ, სოფლიო შოუ ბიზნესში, ჟანრობრივად, გაყიდვების მხრივ. განსაკუთრებულად წარმატებული ბოლო ორი ალბომი გამოდგა, როდესაც ჯო ბონოს ამასთან ერთად ჩაიწერა. ეს იყო პრინციპში, ხოლმე მეც ხო ჩემ მაგალითზე რო თქვა, მისი ერთი ჰიტით ვიცნობდი, I am the one. და მე თქვა, უფრო დავინტერესდი ამ დუეტის შემდეგ რა, როდესაც ამ უდიდეს გიტარისტთან ერთად გააკეთა ეს ალბომი. ძალიან წარმატებულია, საუკეთესო ბლუზ ვოკალისტი ქალია და პრინციპში ძალიან კარგად აგრძელებს იმ ტრადიციას, რა მართლა ძალიან ესეთი ბლუზ ვუმენია რა. საკმაოდ ესეთი როგორც ერთ-ერთმა კრიტიკოსმა თქვა, she's got really balls. ხო და მაგრამ მისი ამ სიმკაცრის და რაღაც სიუხეშის უკან ძალიან ისეთი რბილი და რაღაც გრძნობიარე სული იმალება და ამ სულის გადმოცემას ცდილობს ის თავის სიმღერებში, თავის ტექსტებში და მე ყველა სულში ვისაც აქვს საშუალება პრინციპში ის დარჩენილი ბილეთები ვისაც კიდევ აქვს დარჩენილი ბილეთები. მე მგონი სწორედ ეს სიმღერა იყო რომელიც შეასრულა ნინამ საქართველოს ვარსკვლავის ერთ-ერთ სულში და ესეთი გამოხმაურება მე მგონი როგორც ამ სიმღერას მოყვა კონკრეტულად შემსრულებლისგან არც ერთ კონკურსანტს არ ქონია, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ ბეთჰარტმა გააზიარა სოციალურ ქსელში. ხო მოგვიყევი ამაზე. ეს სიმღერა რაღაც ეს უცებ გავიგე, იმიტომ რომ აქამდე არ იყო ბეთჰარტი ჩემთვის ესე ცნობილი მომღერალი, არ უსმენდი, არ ვიცოდი მისი ბევრი სიმღერა და უცებ რაღაც შემეგობარი უსმენ და ვარა, კარგია, მოდი ვიმღერებ ლაივზე, წამოვჭერი თემა რომ ეს სიმღერა უნდა მემღერა, ძალიან რთული საკითხი იყო, იმიტომ რომ ბლუზი დასაკრავი ასე შემდეგ, სხვა შორის რომ გააზიარა წერნე ხშირად უცხოელები რომ პირველად ახსოვთ ისეთი ფაქტი რაღაც ესე ტელე შოუში რომ გიტარის სოლოს უკრავდნენ პროექტში, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცები ცითად არ ხდება ხოლმე და ალბათ არ ვიცი გამოიწვია ხთოვანება, იმიტომ რომ მე რო გადავხედე ერთადერთი რაღაც ქონდა ან დაკავერებული ვერსია გაზიარებული, ალბათ ძალიან მოეწონა, იმიტომ რომ ცოტა ისეთია სკეპტიკურად უყურებს შემსრულებელი ზოგადად როცა ვიღაცა მის სიმღერას აკავერებს და რა თქმა უნდა გამიხარდა. და რამდენჯერ სამჯერ გააზიარა მე მგონი და ეხლაც როცა გავიგეთ უკვე თბილისში ჩამოდიოდა და რაღაცა კიდე ვიღაცებმა დამერკეს და მითხოს რომ თავიდან ქონდა გაზიარებული ეს სიმღერა. მიგახსოვდა რომ საქართველოს თავი ღავი. ნინა ძალიან მომწონს როგორც მომღერალი, მაგრამ
მომწონს კიდე რა. ძალიან მომწონს, ძალიან ხშირად იცვლის ხოლმე იმიჯს და რადიკალურ ცვლილებებს ახდენს ხოლმე თავის თავზე და განსაკუთრებულად სულ ყველაფერი ძალიან უხდება და არ შეწყვიტო ეს და შეგვაჩვია რომ ყოველ გამოცხენაზე პარიკებზე არ ვიცი და მომ რო ხონდა საშუალება რომ გენახავა შეგვაჩვია რომ სულ სხვანაირი ხარ და ესე გააგრძელე სულ ვინაიდან ასეთი ბმა არსებობს ხო ვირტუალური ბეს ჰარცა და ნინას შორის ხო არ გეგმავთ თქვათ მესოვრები ამ ღონისძიების რომ რაღაცნაირად მოხდეს ან შეხვედრა მათი ან იქნებ რაღაც ესეთი იდეა გაჩნდეს რომ მოხდეს ოხსენაზე შეხვედრა. ხო, ფარტი ეგრეთ წოდებული, შემდეგ წეულება, სადაც ბეთჰარტი ბენთან ერთად ესწრება. ნინა დაპატიჟებულია, რა თქმა უნდა, და იქ თავისუფლად შეიძლება მოხდეს კოლაბორაცია და მე უკვე როგორ გაგრძელდება ეს მაცია დამოკიდებული. მე მგონია, კარგად გაგრძელდება, მაგრამ ჩვენი გადაცემა ახლა გაგრძელდება იმით, რომ ნინა გვიმღერებს, ხო? ხო, გვიმღერებს. ჩვენ გვეგონა და ძალიან გვინდოდა, რომ თქვათ ეს cover ვერსია შესრულებულიყო დღეს, მაგრამ ესეც მიხარია, რომ შენ ვერ მოხერხდა ტექნიკური, ვთქვათ, იმის გამო რომ ბენდი იყო საჭირო და მიხარემ შენს მუსიკას კი, ეს არის ერთ-ერთი ტრეკი ახალი ჩემი ალბომიდან, რომლის პრეზენტაციაც გამოდის პრინციპში, იმიტომ რომ ჯერ არსად არ გამიტარია და ესე ექსპრომტად. შენი შექმნილია. კი. ნინა, ეგ უფრო მაინტერესებს, რომ არ მოგატყუ. ფათაშერს მეც ეს უფრო მსიამოვნებს რაღადაგიმა. ხო და გთხოვოთ მაშინ. ხო. მადლობა. ნინა სუბლატი. ფეს ჰარტის ფავორიტი ნინა სუბლატი. რა დავჟე მოპოტი ზურგი.
ძალიან დიდი მადლობა. მოდი ნინა. ოხ, რა ხალა კონტრასტია შენისა და სიჩუმას შორის. ერთი რამე მაინტერესებს თუ მომასწრებთ, არ ვიცი. რაღაც ესეთი მოთხოვნები ხო არ ქონდა თვითონ არტისტს, როცა ჩამოდიოდა, თქვათ, რაც გიწევთ, რომ განსაკუთრებული მობილიზა. აი, როგორც წესი, ჯაზის და ბლუზის და უფრო ესეთი ინსტრუმენტალური მუსიკა. აკეთკენ პრო ინსტრუმენტალთან ახლოს ყოფი მუსიკის ესეთი თუნდაც გიგანტების თქვათ მოთხოვნები არ არის რაღაც. მოულოდნელი. ესეთი როგორც შეიძლება იყოს თქვათ პოპულარულის ან რაღაც ისეთი ალტერნატიული ექსპერიმენტალური არტისტის მოთხოვნებში. ეგეთი არაფერი არ შეგვიძლია. პირიქით ძალიან ესეც ჩვენდამი ჰუმანური და თავმდაბალი. თავმდაბალი ის არის. რაიდერები და მოთხოვნები. ძალიან კარგი. წარმატებულ საღამოს ესურა პირველ რიგში მსმენელს, იმიტომ რომ ხშირად არ გვეძლება ხო საშუალება. ჩვენთან ყედა ქალაქში მოუსმენოთ ესეთ ვარსკვლავებს. სამაგეროდ მინას უსმენთ ხოლმე ხშირად ძალიან მიხარია. აბა მე მოგვიყოლოდი როგორ მოხდება იმ after party-ზე. ნერიკო ფია ხოლმე გეშილოებით ხო პარასკევია ხოლმე გემრიელი დღე დაგვალოდეთ. აუ ჩვენ ხო წარმატებული ხოლმე.